ასე ბატონო, ისე ახლა ჩვენ გველოდება ყველაზე გემრიელი თამაში. ამ თამაშს ქვია წაიმატე წონა. ხო, ერთხელ ძლის ვიკავებ. რაში მდგომარეობს? ჩვენ ახლა სათითაოდ ყველანი ავიწონებით. ჩვენ წონას დავაფიქსირებთ. შემდეგ ნიშანზე შევესევით სუფრას, რას შეიძლება მეც შევჭამთ და შემდეგ კიდე ავიწონებით და ახე ნერწყვები მომწონს. ვისაც უფრო მეტი წონა ექნება, ის იქნება გამარჯვებული. ან თან პერსონალური სავწონო და თან გუნდური. გუნდური, აბა რა, გუნდურს. მოდი დავდგები. მიდი. ორივე ფეხი. ორივეს თუ არის და ვარდისს. აჰა, მაინტერესებდა რა მოხდა. გასწორე თავი. მე გაახლავართ. თავი 69. 69 0 0. მიდი ბარეთ, აღნიშნე შენი თავი და მეც დავდგები, იქ თუ შეიძლება. ყველას აღნიშნავთ გინდა? კი, აუცილებლად. 69 შენ თავს მიუწერე. აი, ეს წონაც მაწყობს. რას ლაპარაკობ ბიჭო? 80 და 81. 81. რომელ წელს? 81 ზუსტად ასე. აი, მე ის პერსონა ვარ, რო არ მინდოდა გაბაზრება. შენი დაბადების წელი და შენი წონა ერთმანეთს ემთხვევა. აი, ეხლა მე ვიწონებ. ეხლა ონისე, დიახ. ვაი დედა. უი, უკვე 5 აკრიბ. ვაიმე. 93 და 10. 93, ჩვენ შეგვიძლია 93 ავწეროთ. 93 და 10. მაშ ასე მთავარი მიწონიანი. არა, ილმონ ბერონსკი. არა, მე ვიქნები. აჰა. 95 15. აჰა. დედა, მე და შენ მძიმე წონიანებში გავდივარ. რა თქმა უნდა. ეხლა ბიჭებო, სუფრასთან ხავთ, მობრძანდით. ნიშანზე შევესევით. მოიცა კაცო. ერთი წუთით, ესე იგი რა გვაქვს რა ეხლა რა? 69 81. პირველი ორი წონა მაწყობდა რო ყოფილიყავი. ჩვენ ჯამური ამ ეტაპზე რა არის? ნახე ვანიკო? ამ ეტაპზე თქვენი არის 140. 30. 150, ხო. აი ესეთი. აჰა. 188 და 25. რა კარგი მათემატიკა. 188 და 16. 188 და 25, ხო. და 25 ჯამური. აბა ვნახოთ რა იქნება. მოიცადეთ ერთი წამი. აბა მოდი. და ეს თამაში ონისე პირველად თამაშობთ ამ თამაშს. ანუ მე რა მაინტერესებს, იცი ეხა ჯამს შევკრიბოთ კიდე მერე. ყველა გადაცემაში სუფრით დავხვდებით სტუმარს. რა გემრიელობებია თან. აბა 1 2 და 3. ნიშანი მოგვეცით თუ შეიძლება. სუფრას რაღაც აკლია, ბო წავიდა. ეგ შეგიძლია შეინახო. წონაში გეთვლებათ. მობრძანდით თუ შეიძლება. ესე, მარი ხისა. კიდე გადაყლაპა. ეს წონა იქნება. კი ბატონო, არა, ეგ ჟილკობებს არ ვართ. დადე. მოდი ისე დავიწყოთ როგორც ისე ისე, კი ბატონო. რა ჟილკობები არ. შეიძლება მე დავიწყო. ნიკო იყო, ხო? გამოიწონი ისე, გამოიწი მიმიშვი. ჯერ შენ დაიცადე და მოდი უფრო ჩავძაბოთ, სტუმარი ბოლოს ავწონოთ. ანუ პლუს რამდენი გრამი მაქვს ახლა? ნახე რა ეშმაკია, გაიგე რომ. არა, ჩვენ გვაწყობს ეს. კი. სანამ ეს აიწონებ ახლა ამაზე არა ისახე. 69 და 25 გრამი მოიმართ. 250 250 გრამი იქნება, ხო? ხო. ხო. 25 ხო. მოიცა, ანუ 69 და 25. ხო, პლუს 25 მიაწერ. პლუს 0 25. ეხლა ჩემი ჯერია, ხო? ვანიკო აბა შენ იცი. მოიცა, მოდი ჯერილო. მოდი ისე, ჯვარედინა და. აი, ჯვარედინა. ნანო კარგად შემერგოს. აბა 96 და 20. ბიჭო, რა მოუმატე. კილო ნახევარი რა შეჭამე, ჩამოდი ხელა ახლა. რა გინდა? ოიცე კაცო, უკვე ამას დადექი. აჰა. 65 და 90. აჰა. რამდენი შევჭამი? 800 გრამი გიჭამია. 900. ეხა ჩემი ჯერია. არა, უყურე 90 თუ არის, ესე იგი 75 გრამი შეგიჭამია პლუს 0. ხო, 750 თამაში კი იყო ძმა. რა 70, 90 ბიჭო. 75 არის 750. აი 2 გრამის გავანგრევთ ოჯახს. ეგრე თქვენთვის. გები. ვანიკო. 200 გრამი ბიჭო ვერა ვარ. რა იყო? 200 გრამი ბიჭო თან ამითი? აუ ეს ნახე რა. კარგი და. აი თავი. აი რა ხო ჟილკობებს არა ვართო და რე ბიჭო ორივემ უკვე წავაგეთ მარტო ილოსთან საერთოდ რო აღარ აიწონოს ონის მაგრამ ნახოთ. აი დაიკოვა იმდენი ნერვიულა. ბაშლი გამოვა. რო ნაკლები წამოვიდა. ნერვიულა დაიკოვა. პირდაპირ დავაფიქსიროთ. კარგი ეხლა რა. მართლა რამდენი მიირთვი ვნახოთ. აჰა, შენც ილოსნაირად პლუს გამოვიდა. აი ძმაო, ჭამა ეგ არის რა. ჭამა ეგ არის ძმაო, აბა დააჯამე ერთი. ბიჭო, მაგრად წავაგეთ. ორივე მთლიანობაში 450 გრამი შევჭამეთ მე და შენ. აი ეს აი ეს ბერაზი კაცი მგონია ჩემ. 450 მე და შენ შევჭამეთ და ილომ გადასანსლა ორივეს ჩვენზე თითქმის ორჯერ მეტი 1 კილოგრამი და 450. აი იყო კი რა. რა ბანანი დავგე. აი ჭამა უნდოდა და უცებ ხელზე დავაჭე აღარ ჭამობ. აღარ შევჭამე. ნუ კარგად მაინც მოგვაგონდება. კაი, გარდაბას იყოს მათი. მე მგონი რაღაცა გვაჭამე. გახსოვს მარგველაშვილი. მე მგონი მაგარი გვაჭამე. გახსოვს მარგველაშვილი. და ისას არ არის, აქ შენ გონიაო, აი ახლა ვართ ეგრე. კილო და 400. აი ბატონო. მოდი თუ შეიძლება. დაგიბრუნდეთ ბიჭებო. დაგიბრუნდი ნიკო, მოკლედ წარეთ წავაგეთ. უფრო სწორად ძალიან გემრიელად წავაგეთ ეს თამაში. ხო, ძალიან გემრიელი თამაში. ძალიან გემრიელი თამაში იყო და თან რა წავაგეთ, კიდე მომიყვანეთ, კიდე მაჩამეთ. კიდე მათამაშეთ. ჩვენ გემრიელი ლუკმა. ება იმ ვაშის ჩადება რა. არჩენი ბანანების და ნუ მივაჭრებთ.